სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთანაც მე წმინდა მამები მოციქულთა მოღვაწეობას სამ ეტაპად ყოფენ. პირველი ეს პერიოდი, როდესაც ისინი მოიმოწაფა ქრისტემ და მასთან ერთად ცხოვრობდნენ, მოღვაწეობდნენ ვიდრე ქრისტეს აღდგომამდე. მეორე პერიოდია ეს როდესაც აღდგომის შემდეგ მაცხოვარი ეცხადება მოციქულებს და ესე განამტკიცებს რწმენაში. და მესამე პერიოდი სრულფოფონების შემდეგ, როცა ისინი უკვე გამტკიცებულნი რწმენით მოიმოწაფებენ მთელ მსოფლიოს. პირველ პერიოდში ჩვენ ვხედავთ მოციქულების არაერთგვაროვან დამოკიდებულებას, მერყეობასაც კი ერთის მხრივ ვხედავთ ასეთ შემართებას, რომ ისინი ეშმაკებსაც კი განასყიდნენ უფლის სახელით. მეორე სიტუაციაში ვხედავთ, რომ ვერ ახერხებენ ეშმაკეულის განკურნებას. ვხედავთ პეტრე მოციქულს, რომელიც წყალზე დადის როგორც ველებზე, მაგრამ შემდეგ ვხედავთ იგივე პეტრე მოციქულს, რომელიც იძირება წყალში, როგორც კი შეეპარა მას მცირედ მორწმუნეობა და უწმუნოება. ასევე დავინახეთ უარყოფა ქრისტესი, შეშინებული მდგომარეობა, რაც აყვედრა მოციქულებს მაცხოვარი. ანუ პირველ ეტაპზე ვხედავთ ჩვენ, რომ სარწმუნოება ჯერ კიდევ არ არის გამტკიცებული მოციქულებში. მეორე ეტაპზე, როცა აღდგომის შემდეგ მაცხოვარი ეცხადება მოციქულებს, ვხედავთ, რომ უკვე ნელ-ნელა ხდება მათი შინაგანი გამტკიცება რწმენაში, შინაგანი სიხარულით შემოდის მკვდრეთით აღდგომილი ქრისტესი და ყოველი გამოცხადება უფლისა ვიდრე ამაღლებამდე, ეს არის გამტკიცების პერიოდი მოწაფეთა ცხოვრებაში. და ისინი მართლაც უკვე ესეთი უკვე შემართება ნელ-ნელა ეტაპობრივად ემატებათ და ისინი ნელ-ნელა ემზადებიან უდიდესი მისიონერული მოღვაწეობისათვის, რაც შემდეგ უკვე სულთმოფენობის შემდეგ, უკვე სულიწმინდის გარდამოსვლის შემდეგ, როცა დაარსდა ეკლესია ოფიციალურად დედამიწაზე, ამის შემდეგ ისინი იწყებენ ქადაგებას რწმენით, შემართებით, უკვე ყოველგვარი ორჯოფობის, ორგულობის თუ რაიმე მერყეობის გარეშე და უმეტესმა მათგანმა მოწამეობრივად დაასრულა თავისი ცხოვრება. რწმენა, რომელიც არ შეიძლება იყოს მერყევი, იდეალური, სრულყოფილი, სრულფასოვანი, სწორედ მესამე პერიოდის მოციქულებში გვევლინება. ჩვენ განცხადებული რწმენა იმისა, რაც განაცხადა უფალმა თავისი მოსვლით ამ ქვეყნად, დადასტურებული უთუარი ჭეშმარიტება, რომელიც არ საჭიროებს არანაირ განხილვას, სკეპტიკურ რაღაც მოაზრებას ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. აი ასე რომ, აი ამ სამ პრინციპში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არსებობს სამგვარი რწმენა ადამიანების ცხოვრებაში. პირველი უпростоრად მერყევი ასეთი რწმენა, როდესაც ადამიანი მუდმივად კი ფიქრობს, რომ წამს, მაგრამ ამავე დროს შეაქვს ეჭვი სარწმუნოებრივ საკითხებში, შეაქვს ეჭვი საიდუმლოებებში დედა ეკლესიისა. ესეთი კატეგორიის ადამიანები უამრავია, როცა რაციონალურად უფრო აზროვნებენ, ვიდრე სულიერად. არასულიერი თვალით ჭრედნენ სარწმუნოებრივ საკითხებს, არამედ მარტოოდენ ბუკვალურად სიტყვით იგებენ ვთქვათ ნათქვამს და რაც არის მცირედ მორწმუნეობა, რომელსაც მამბიას იადარებენ ღამეში, როცა მკთალი ვარსკვლავების ნათობას გავს უფრო. აი ესეთი მდგომარეობა არის. მეორე მდგომარეობა ეს არის წვენის
მდგომარეობა უკვე გაცილებით უფრო დიდი ღრმა რწმენა ადამიანში, როცა ადამიანი დადის ეკლესიაში, სამსარებელიც არის, მაზიარებელიც არის, მაგრამ მასაც, როგორც კი დაიქროლებს ცოტა უფრო ძლიერი ქარი, შეარყევს ხოლმე. აი ეს სიტყვები კარგად მიესადაგება მეორე კატეგორიის ადამიანს, რომ წამს უფალო და შეეწია ურწმუნოებასა ჩემსა. ანუ თან წამს, მაგრამ არის სიტუაციები, როცა გვეშინია, როცა რაღაცნაირად ვთმობთ პოზიციებს, რაც ასევე გამოვლინდა აი ამ ბოლო დროს, აი ამ ვირუსების დროს, როგორები ვიყავით ჩვენ, აი ეს გამოცდა რამდენად კარგად ჩავაბარეთ, ესეც იყო ილუსტრაცია აი ამ მეორე ხარისხის, ასე ვთქვათ, მეორე სახის რწმენისა, როცა არის რწმენა, მაგრამ ის ჯერ კიდევ არ არის ბოლომდე გამტკიცებული. და მესამე უხევი რწმენა, როცა ადამიანი უკვე აღარაფერში აღარ მერყეობს, მისთვის ღვთის სიტყვა არის კანონი, მისთვის მცნებები ცხოვრება არის ბედნიერება და არაფერი არ სურს მას გარდა ღმერთში ცხოვრებისა. და რაც უფრო უღრმავდება აი ამ სარწმუნოებრივ საკითხს, მით უფრო მეტად წვდება იმ არს, რომ ღმერთზე დიდი, ღმერთზე დიადი არაფერია დედამიწის ზურგზე და თუ რამის მოცემა ვინმე შეუძლია სრულფასოვნად, ეს არის მხოლოდ ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთი. არა ისეთი, როგორიცაც ვთქვათ, მოიაზრებს ადამიანი, არამედ ჭეშმარიტი ღმერთი, ჭეშმარიტი განკაცებული ღმერთის რწმენა, რომელიც ასაზრდოებს ადამიანს, რომელსაც მიყავს ადამიანი ცხონება. აი ასეთია სამგვაროვანი რწმენა ძმანო და და. ასევე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არსებობს სამგვაროვანი ურწმუნოებაც. ვთქვათ, სამგვაროვანი ათეიზმი. მინდა გრიგოლ პალამა შენიშნავს ძალიან კარგად ამ სამი ურწმუნოების სამგვარი ათეიზმის შესახებ და ამბობს, რომ პირველი ათეიზმი ეს არის, როცა ადამიანი საერთოდ უგულებელობს ღმერთის არსებობას და მისთვის ცნობელობით მხარეს, ანუ ცხოვრებას ამქვეყნიებს, აქვს ყველაზე დიდი უპირატესი მნიშვნელობა. ანუ ჭამეს, გაიხარე, ხვალ მაინც უნდა მოვკვდეთ და რაღაც შეგვჭება. აი ეს პრინციპი და როცა ადამიანი მხოლოდ ამქვეყნიურით საზრდოობს, როცა ადამიანი მხოლოდ ამქვეყნიურით ფიქრობს და მისთვის შეიძლება ღმერთი არსებობს სადღაც განყენებულ ხარისხში, სადღაც არსებობს ილუზიაში, შესაძლოა ესეთი ადამიანისთვის რაღაცა ენერგიები იყოს, სადღაც რაღაცა არის, ესე ამბობს ხოლმე, ვითომ მორწმუნე, ხო, მართლა არსებობს რაღაცა, ხო იცი შენ, ან რაღაც მსგავსი შეძახილება. და როცა ადამიანის ცხოვრება მთლიანად აფხორცულია, მთლიანად მატერიალურსაკ მოცული და ესეთი ადამიანი თუ უკეთეს შემთხვევაში თავისი გონებით, გამჭრიახობით ფიქრობს რაღაც საკითხებზე და მსჯელობს რაღაც საგნებს. ეს არის და ეს ამის იქით ასეთი ადამიანის ცხოვრება და რწმენა არ მიდის. მეორე სახის ათეიზმი ეს არის, როგორც წმინდა გრიგოლ პალამა ბრძანებს, ნაერსახეობა ერესებისა, რომლებიც მომრავლებულია პირველ საუკუნეებიდან ეკლესიის ირგვლივ. როცა ჩნდებოდა ესეთი სხვადასხვა სახის ერესები, რომლებიც ამახინჯებდნენ ღმერთის არსებობას, ღმერთის არსს, სამპიროვანი ღმერთის თანასწორობას, თანაპატივს, თანადიდებას, როცა აკნინებდნენ მაშინ ხან იესო ქრისტეს ღვთაებრიობას, ხან სულიწმინდის ღვთაებრიობას, ხან ორივეს ერთად, ან იყო სიტუაციები, როცა გაიგივებული იყო სამება ერთ პირში
და ამბობდნენ და ფიქრობდნენ რომ მხოლოდ ერთი არსებობს პირი და უბრალოდ სამი სახელია და 1000 გვარი ესეთი ერესი უამრავი არიოზული, მაკედონიური თუ მონოფიზიტური თუ მონოთელიტური თუ ასე შემდეგ, ვიცით ჩვენ არსებობდა ეკლესიის ისტორიაში. დღესაც ჩნდება ახალი ერესები, აი ერთ-ერთი ესეთი ერესის თანახმად, რომელსაც ცდილობენ თვითონ მართლმადიდებელ ეკლესიაშიც დაამკვიდრონ ეს ერესი, ახლად შემდეგი მოსაზრება, რომ როგორცო აი ესეთი კრეხელური აზრია, როგორც მამა ღმერთი არისო, უპირატესიო ძე და სულიწმინდაზეო, ასევე უპირატესია მსოფლიო პატრიარქი დანარჩენ პატრიარქებზე და ეპისკოპოსებზე. აი ესეთი ერესული შეხედულება გააჩნია ერთ-ერთ მიტროპოლიტს, პერგამელი მიტროპოლიტია მსოფლიო ეკლესიისა კონსტანტინოპოლის საპატრიარქოსი, რომელიც ესეთი სასწაული, ასე ვთქვათ, გაუგონარი ენით, გაუგონარი რამ თქვა იმის გამო, რომ განადიდოს მსოფლიო პატრიარქი და რაღაცა ერთგვარი პაპიზმისაგან წაიყვანოს ყოველივე ეს. და ესეთი პიროვნება ჩამოყავთ სასულიერო პირებსაც, მღვდელმთავრებსაც, აქებენ, ადიდებენ ასეთ პიროვნებებს და აჯილდოებენ კიდეც სამწუხაროდ მათ შორის საქართველოშიც კი. ეს არის მუწმუნოების სახეობა, ნახეთ, ამას ხაზი უნდა გაუსვათ ჩვენ, რომ გრიგო პალამა არ საუბრობს მარტო რაღაც ეკლესიის მიღმა პიროვნებებზე, რომლებსაც აქვთ ეს მუწმუნოება და უღმერთობა. მარტო ამაზე არ არის ლაპარაკი. აქ საუბარია ერესებისიც. ანუ ერესი ეს არის სასულიერო პირი, რომელიც ეკლესიის წიაღში მოღვაწეობდა, რომელმაც არასწორი შეხედულებები დაამახინჯა დოგმატი წმინდა სამებისა თუ სხვა დოგმატი, დაამახინჯა და ამით პრინციპში თქვა ესეთი რამ, რომ ღმერთი არსებობს, მაგრამ ღმერთი არ არის მცდომელი. იმიტომ რომ მისი შეხედულებები ის სწორედ რომ არის სხვადასხვა გვარი, ანუ განსხვავებული და აი ამ ყველაფრის განსხვავებულობას ის შვენივრად ეგუება და ფიქრობს, რომ უნდა შეიქმნას ახალი უნივერსალური ეკლესია, რომელიც გაერთიანებს ამ განსხვავებებს და შეიქმნება ერთი ამ დოგმატულ მინიმალიზმზე, შეიქმნება ერთი უნივერსალური ეკლესია, რომლის მეუფე იქნება ვიცით ჩვენ ანტიქრისტი. აი ესეთია მეორე სახის ურწმუნოება და მესამე სახის ათეიზმი და ურწმუნოება გახლავთ ის მდგომარეობა, როდესაც დოგმატი მთლიანად უგულებელ ყოფილია. აქ თუ დამახინჯებულია სწავლება ქრისტესი და მანამდე სულ არ უნდა პირველ შემთხვევაში სწავლების რაიმე სახით აღიარება, მესამე შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, რომ ადამიანი, მათ შორის სასულიერო პირიც ამბობს, რომ არ არის საჭირო დოგმატური სწავლება ეკლესიისა, არ არის საჭირო გაუთავებელი აი ესეთი საკითხების სწავლებითი საკითხების რაღაც ძველი მით უმეტეს პირველ საუკუნეების დოგმატური განსაზღვრებების დღეს გამეორება. არამედ დამიჯერე მე ამბობენ ისინი, მე რასაც გეტყვი ის გააკეთე და შენთვის იქნება საკმარისი. სულ არ არის აუცილებელი არაფერი გარდა ამისა, ოღონდ იყავი ჩემთან, ოღონდ იყავი ჩემს მრევლში თქვა და შენთვის ეს უკვე საკმარისი. ეს არის უდიდესი ცდომილება ძმაუდადანო, ჩვენ ამაზე არაერთის ვისაუბრია და ვამბობდით კიდეც, რომ ადამიანი არ შეიძლება იყოს სარწმუნოებრივად გულგრილი. ჩვენ ვამბობთ, რომ მისთვის აუცილებელია იყოს ის, როგორც სარწმუნოებრივად განათლებული, ისე ცხოვრებითაც ქრისტიანული ცხოვრების თანაზე არის და ორივე პრინციპი, სწავლებაც და ცხოვრებაც ქრისტეში არის უაღრესად მნიშვნელოვანი და ერთნაირად მნიშვნელოვანი. ასე რომ ჩვენ ყოველივე ამის იმიტომ ვამბობთ ძმაუდადანო, რომ დღეს მიიღო ამან ყოველივე ესეთი ფორმები კიდევ უფრო ძლიერი სახით, თუ გრიგოლ პალამა შუა საუკუნეებში ამბობდა ამის შესახებ და ამბობდა, რომ არსებობს ათეიზმი ეკლესიაში,
და ურწმუნოება ეკლესიაში და მათ შორის ურწმუნო შეიძლება იყოს სასულიერო პირიც, ჩვენ დღეს კიდევ უფრო თამამად შეგვიძლია ამის თქვა და ამის მაგალითები არის დღეს, როცა ვამბობთ მოდერნიზმზე, ეკუმენიზმზე, რეფორმატორობაზე, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის ფარული ურწმუნოება, შენიღბული საღვთო სიტყვებით, ღვთისმეტყველებით, მაგრამ შინაგანად, შინთავსი მისი არის სრული ათეიზმი. ეს დადასტურდა იგივე აი ამ ვირუსების დროსაც, როდესაც ადამიანები მგლები არაზიარებდნენ მრევლს და დატოვეს უზიარებელი უამრავმა მგლმა სასულიერო პირმა მრევლი უზიარებელი ერთმანეთს ტოვებდნენ მგლები უზიარებელი, ანუ ამბობდნენ რომ ცალ-ცალკე ვწიროთო რომ არ გადაგვედოს ვირუსიო. ესეთი მგლებიც არსებობენ ძმამდამ და კიდე უარესებიც, რომლებსაც ზიარების საერთოდ არ წამს, რომ ის არის ჭეშმარიტად ქრისტეს სისხლი და ხორცი, არამედ ბევრი მათგანი, მათ შორის ჩვენთანაც სამწუხაროდ ამბობენ ასეთ რამეს, რომ ეს არის უბრალოდ ილუზია, ეს არის რაღაცნაირი ფორმა და არა შინაგანად სრული ქრისტე და ხორცი, სისხლი და ხორცი ქრისტესიო. არამედ მხოლოდ გარეგნულად, ფორმალურად ამას ესე ახორციელებსო ეკლესია, რათა ის სერობის საიდუმლო განასახიერებსო. და მსგავსი უამრავი ცდომილება შეინიშნება და მწვალებლური აზრები დღეს, სწორედ დღეს, აი ამ პერიოდში ჩვენს დედა ეკლესიაში. ასე რომ მეტი სიფხიზლე გმართებს ჩვენ ვამბობთ, რომ არსებობს, როგორც გითხარით, სამგვარი რწმენა, მერყევი პირველი მოციქულებისა, ვიდრე ქრისტეს ჯვარცმამდე და აღდგომამდე რწმენა, რომელიც ხან იყო, ხან ძლიერი, ხან ესეთი სკეპტიკური და ხან შეშინებული და ხან სულმოკლეობით გამორჩეული, მეორე უკვე გამტკიცებული და სასწაულებით, ღვთისასწაულებით და ჩვენც უნდა დავინახოთ, აი ამ სასწაულებში დღესაც დავინახოთ, უნდა სასწაული, როცა ირგვლივ ეპიდემია ძვინვარებს, დღესაც კი, როცა უკვე ეს ზამთრის პერიოდი გადასულია და ჩვენს მეზობელ ქვეყნებშიც და სხვაგანაც ხომ, როცა ვხედავთ ჩვენ, რომ ეპიდემია არ იკლებს და ჩვენთან ის ფაქტობრივად არ არის, ესეც სასწაულია ღვთისა და აი ამ სასწაულმა უნდა გაგვამტკიცოს ჩვენ, გაგვამტკიცოს მომავალი ბრძოლებისათვის, მომავალი განსაცდელებისა და მომავალი დევნისათვის, რომელიც მოციქულებსაც ჰქონდათ. მესამე პერიოდი, ეს იყო სიმტკიცის პერიოდი მოციქულების ცხოვრებაში, ისინი უკვე იმდენად კლდესავით არიან გამტკიცებული საწმუნოებაში, რომ მათთვის არაფერია ქვებით ჩაქოლვა, არაფერია სიკვდილი, ამავოება ეს ყველაფერი ამქვეყნიური, არამედ მხოლოდ ქრისტე ცხოვრობს მასში, როგორც პავლე მოციქული ამბობს, რომ უკვე აღარა მე ვცხოვრობ, არამედ ცხოვრობს ჩემშიო ქრისტე. აი ეს არის ის ამოცანა, რომელიც უნდა განვახორციელოთ ჩვენ, რომელიც უნდა მოვახერხოთ და მაქსიმალურად დედა ეკლესიის წიაღში აი ეს მადლი სულიწმიდისა მოვიხვეჭოთ, რომ ესეთივე შემართება, სიმტკიცე გამოვავლინოთ ჩვენ აი ამ ბოლოჟამის ქრისტიანებმა და ისეთივე ღირსეული დასასრული მოგვცეს ღმერთმა, როგორც მიცა ყველა წმინდანს დედა ეკლესიის წიაღში. ამინ. ჩვენთან არის ღმერთი.